ახლა ჩვენ კულტურის ყოფილი მინისტრი ნიკა რურუა შემოგვიერთდება. მოგესალმებით ბატონო ნიკა. სალამი. ბატონო ნიკა, ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება ამ პროცესებისადმი. თქვენ ნახეთ და ჩვენ ჩაგვერთვებიან აგრეთვე ნაციონალური მოძრაობის წევრები, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ აქ სახეზეა კორუფციული სქემა, კონკრეტული პირების ბიზნეს ინტერესები და ისინი ამბობენ, რომ ჯაჭვი მიდის ბიძინა ივანიშვილამდე. თქვენ როგორ აფასებთ ამ პროცესებს, ყველაფერს, რაც ბოლო დღეების განმავლობაში და აგრეთვე ბოლო ორი წლის განმავლობაში განვითარდა ჩვენს ქვეყანაში? Ну, პირველ რიგში შეგახსენებთ იმას, რომ ამ ობიექტისთვის ძეგლის სტატუსის მოხსნის თხოვნით ამ კომპანიამ მომართა მე, როცა ვიყავი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი. ბუნებრივია, ისინი მткиცევ არ იდგავ ისტუმრე. Და ეს პროცესი მოხდა, ეს მოხდა საპარლამენტო არჩევნების ჩატარების შემდეგ, როდესაც ჯერ კიდევ წინა მთავრობა ფუნქციონირებდა და ახალი მთავრობა არ იყო შესული თავისუფლებებში. ანუ გადაბარების პერიოდში მოხდა ესა. ამ დროს მოვიდნენ და მთხოვეს ასეთი რაღაცა, თქვენ რომ უკვე პასუხისგებელი თქვენ აღარ ახარ და რა გენაღლებათ, ეგება გააკეთოთ. რაზეც მე ბუნებრივია ცივი ვარი უთხარი, ვინაიდან იყო სერიოზული ეჭვი, იყო სამეცნიერო დასკვნები, რომ ეს არის უძველესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. აქ მოიპოვებდნენ, იყო ასეთი მოსაზრება, მოიპოვებდნენ ოქროს. ამ წუთას მთელ ამ, ეხა უყურებდი თქვენ გადაცემას, მთელ ამ ორომტრიალში ერთი რაღაცა დაავიწყდა ყველას, რადგან ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს არის ძალიან ნიშანდობლივი რაღაცა და განზოგადოების საშუალებას იძლევა. კერძოდ ის, რომ ეს არის რუსული კომპანია, ვინც საყდრისი ააფეთქა და ეს არის სწორედ ის მოდუს ოპერანდი, მოქმედების ის სტილი, რითაც გამოირჩევა რუსული ბიზნესი. როგორც კი საშუალება მიეცათ ამ ხალხს, აქაური ლობისტების საშუალებით ხელში ჩაიგდეს ეს ობიექტი, ჯერ მოახსნევინეს მასზე სტატუსი და შემდეგ ყველანაირი გარკვევის გარეშე ის ააფეთქეს. ეს არის სრულიად ბარბაროსული ველური ქცევა, რომელიც ახასიათებს რუსულ ბიზნესს. ესეც თქვენი კულტურული ურთიერთობები რუსეთთან. აი, სწორედ ასეთი ხალხია და ეს ამ მხოლოდ და მხოლოდ ამ კომპანიას არ ახასიათებს. რუსული ბიზნესი ასეთია, ველური, ძალმომრეობითი და აბსოლუტურად ისეთი, რომელსაც მიუფურთხებია ნებისმიერი სხვა ერის ინტერესებს. ეს არის მნიშვნელოვანი. თუ რამეს ახლა ამ განადგურებული ძეგლიდან და თუ რამე გაკვეთილის გამოტანა შეგვიძლია, რომელიც გამოგვადგება და იქცევა გამოცდილებად, არის ეს, რომ რუსეთთან ურთიერთობა არის ყოველთვის აესეთი. მათ მიუფურთხებიათ, ბოდიში ამ სიტყვისთვის, ქართული კულტურის და ზოგადად ქართული ერის ინტერესებისთვის. ეს ფაქტიურად გაგრძელება იმ ტრადიციისა, რომელსაც რუსეთის იმპერია და შემდეგ საბჭოთა რუსეთი აწლეული ის განმავლობაში აკეთებდა. ათეთრებდა ფრესკებს, აფეთქებდა ეკლესიებს, ხრიტავდა სამღვდელოებას, ძარცვავდა საგანძურს და ეს ამ ნეგატიური ასეთი რიგის ერთ-ერთი თანამედროვე ჯაჭვია. ძალიან დასანანია, რომ ეს 21 საუკუნეში კიდე შეძლეს და რა თქმა უნდა, ეს შეძლეს დღევანდელი ხელისუფლების ლობირებით. ბატონო ნიკა, თქვენ როგორც კულტურის ყოფილი მინისტრი, რა სიტყვით, როგორ უნდა წარმართულიყო პროცესი, რა უნდა მოხდეროთ? თქვენ მოისმინეთ აგრეთვე მათი არგუმენტები, ისინი ამბობდნენ, რომ ამ ძეგლის შენარჩუნება რეალურად უკვე შეუძლებელი იყო, ისეთი მდგომარეობა იყო იქ, თუნდაც გეოლოგიური თვალსაზრისით იქ არ შეიძლება და არც ტურისტის, არც საერთოდ უცხო პირების შესვლა ის მაინც დაინგრეოდა, რომ არ დაენგრიათ და ამიტომ გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ააშენონ ცალკე მუზეუმი, სადაც უბრალოდ არტეფაქტები იქნება გამოფენილი. არა, ეს ბუნებრივია, ამას ამბობს ის ადვოკატები, დაქირავებული ხალხი, ვინც ფულის გულისთვის ამ არგუმენტებს იგონებს და შემდეგ გვაწოდებს, გვაყრის თვალში ნაცარს. რამდენადმე რომ ესე იგი იმზიანის შემცირება მოხდეს, რომელიც მიადგა ზოგადად ამ თლიან ამ ოპერაციას, ეს რაღაცა სპეცოპერაციასავი დაგეგმილი საქმე იყო. მათ გაანადგურეს ის ადგილი, სადაც უნდა ჩატარებული იყო, ჩემი აზრით, კომპეტენტური მიუკერძოებელი კვლევა, აბსოლუტურად ობიექტური მესამე, მეოთხე, არ ვიცი, მსოფლიოს წამყვანი სპეციალისტების მიმართ და დადგენილიყო, მართლა იყო თუ არა აქ ეს უკიდურესად მნიშვნელოვანი კულტურული ძეგლი. აქ უბრალოდ ოქროს მოპოვებაზე არ არის ლაპარაკი. აქ აგრეთვე გავანადგურეთ მითი, რომ 3000 წლის უკან ჩვენ წელთაღრიც ხომდე საქართველოს ჰქონდა ქართული სახელმწიფო, რომელიც აწარმოებდა ოქროს. ოქროს წარმოება ნიშნავს სახელმწიფოს როგორც ინსტიტუციის არსებობას. გესმისთეთ, რამხელა მნიშვნელოვანი მითია. წარმოიდგინეთ ნებისმიერი გონიერი ერი, როგორ გაყიდდა თქვენ სოფლიოს წინაშე ამ ამბავს. აი ახლა განადგურდა ეს ამბავი, რომ 3000 წლის უკან ქრისტეს შობამდე საქართველოში იყო ოქროს მოპოვება, რაც ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ
ჰქონდა სახელმწიფო, რომელიც იყო მაღალ განვითარებული. ეს ფაქტიურად ამტკიცებს იმ მითოლოგიას, რომელთაც ვიცით, რომ საქართველო იყო ოქროს ვერძის, ოქროს საწმისის ქვეყანა. თქვენ ეთანხმებით ბატონ ნიკა იმას, რომ ამ მითს შეიძლებოდა გრძელვადიან პერსპექტივაში ბევრად უფრო დიდი ეკონომიკური სარგებელი მოეტანა მთლიანად ქვეყნისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ვიდრე დროებით სამუშაოდ. რა თქმა უნდა, ეს აჩქარება იყო სრულიად ერთი მიზნით გაკეთებული. აქ უბრალოდ მოსპეს, შემდეგი კვლევის ყველა საშუალება, თორემ რეალურად, აი არც ერთი ევროპული ბიზნესი ასე არ მოიქცეოდა, არც ერთი დასავლური ან ამერიკული ბიზნესი ასე არ მოიქცეოდა, იმიტომ რომ მთლიანად ბიზნეს თემში, ბიზნეს კომიუნიტიში მათ აი ესეთი ბარბაროსობის მერე აბსოლუტურად ხელს აღარ ჩამოართმევდა არავინ. მაგრამ რუსული ბიზნესი, ვიმეორებ, ასეთია, მტაცებელია, ხარბია, დღევანდელ მოგებაზე ორიენტირებული და არა დაგიდებს ისეთ ღირებულებებს, როგორც არის თქვათ მეზობელიერის კულტურული მემკვიდრეობა. ვიმეორებ, ძალიან ცუდი რამე მოხდა და ახლა აქიდან უნდა გამოვიტანოთ დასკვნები და ერთ-ერთი დასკვნა არის, რომ აი რუსეთთან რუსული ბიზნესის მოდუს ოპერანდი, მოქმედების სტილი არის და იქნება ესეთი სამყარო. ეს არის დასკვნა, მაგრამ რა შეიძლება მოხდეს იმისათვის, რომ ის რაც დარჩა, ის რაც ახლა ხელთ გვაქვს, რამენაირად მე გადარჩეს? თუ თქვენ თვლით ჩვენი სტუმრების, ზოგიერთი სტუმრის მსგავსად, რომ ამას უკვე აღარაფერი ეშველება? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ იქ ადგილზე შესვლა შეზღუდულია, როგორც ვიცით, თვითონ ამ საბადოში ჩასვლა, სადაც შესაძლებელი იყო, ეხა შეუძლებელი გახდა, ვინაიდან იქ აფეთქდა დიდი ნაწილი. არ ვიცი, თუ შეიძლება კიდევ რაიმის გადარჩენა, ბუნებრივია სახელმწიფომ ეხლა მაინც რამენაირად უნდა პროცესი გააჩეროს და შეხედოს აი ამ სიტუაციის შველის არსებულ ვარიანტებს. მე სამწუხაროდ ძალიან ცოტა იმედი მაქვს, რომ იქ რამე გადარჩება. დასამარდა არა მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, არამედ კიდე ერთი მტკიცებულება, ვიმეორებ, რომ საქართველოში ჩვენ წელთაღრიცხვამდე არსებობდა ძალიან მაღალ კულტურული ქართული სახელმწიფო. ბოლო შეკითხვა, ბატონო ნიკა, თქვენ გამორიცხავთ, რომ ამ ყველაფრის უკან შეიძლება იდგეს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ვინაიდან ამაზე საუბრობენ ოპოზიციის წარმომადგენლები, მათ შორის თქვენი ყოფილი თანაგუნდელები? იცით რა, ბუნებრივია არ გამოვრიცხავ, ვინაიდან ეს კაცი დღეს, როგორც ვიცით, ფაქტიურად მარიონეტების ყველა თოკი ხელზე აქვს მობმული, ის მართავს პროცესებს, კი ამბობს, რომ არა, მაგრამ სინამდვილეში ეს მართველმა პარტიამ აღიარა, რომ რჩევებზე ადიან ამ ადამიანთან და თუ არა მისი სურვილი ყოველ შემთხვევაში ნებართვა, რომ ესეთი პროცესი წასულიყო, ბუნებრივია კულტურის მინისტრი ამას თავის თავზე ვერ აიღებდა წინანდელი და ნუ ეხლანდელს პასუხს ამაზე აინდა მაინც ვერ მოვთხოვთ, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ეს მისი ნახელავე არ არის. ასე რომ მე არ გამოვრიცხავ არაფერს, ეს ბუნებრივია სამთავრობო და ზესამთავრობო ასეთი პოზიციაც გაჩნდა საქართველოში ნების გამოვლინებაა და რა თქმა უნდა ეს არის აი სწორედ ერთ-ერთი მანკიერი მტკიცება, რომ არაფორმალური მართველობა, რომელზეც ანგარიშვალდებულება, პასუხისმგებლობა მიმული არ არის, ყოველთვის გააკეთებს ესეთ რაღაცას. სამწუთას ვერავინ მას ხელს ვერ დაადებს, მაგრამ სინამდვილეში ვიცით, რომ გადაწყვეტილება მიიღო სწორედ ყველაზე გავლენიანმა ადამიანმა. სამწუხაროდ ესეა. ამიტომ გადაწყვეტილების ერთ რაღაცასაც ვიტყვი, გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი უნდა იყოს ანგარიშვალდებული, უნდა ეკავოს ოფიციალური თანამდებობა. თქვენ ამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი, თუ მას სურს პოლიტიკაში ჩარევა, უნდა იყოს ოფიციალურად პოლიტიკაში. დიდი მადლობა. ანუ გამოერიცხოს ესეთი ანომალიები. დიდი მადლობა.